ჩვენთან გაიზარდა ქალაქში შემოსავლები, მაგრამ ეს შემოსავლები ძირითადად გაიზარდა რეგიონალურ განხორციელებული პროექტების ფონდიდან ჩარიცხული გრანტებით და სახელმწიფო ბიუჯეტიდან გამოყოფილი ტრანსფერებით. ადგილობრივი ბიუჯეტი ახლა ფაქტიურად აღმასრულებელი ხელისუფლება უფრო კონკრეტულად გეტყვით, კი შეიძლება იყოს გაზრდილი, მაგრამ ადგილობრივი და შემოსული თანხები ძირითადად ინახება მაინც ადმინისტრაციულ ხარჯების შეიხარჯება და დანარჩენი რაც ინფრასტრუქტურული პროექტები კეთდება ქალაქში, ეს არის სრულიად სახელმწიფო ბიუჯეტიდან გამოყოფილი თანხებით. ბიუჯეტი ვერ გავზარდეთ და არ გაიზარდა და გაზრდილი რაც იყო ეს ძირითადი წილი მოდიოდა სახელმწიფო ბიუჯეტის ხარჯზე, მაშინ გამოდის რომ 3 წლის განმავლობაში ისაც დავთ პრემია და ნამატები გაიცა თვითმმართველობაში დამსახურებლად იქნა გაცემული და მიღებული საჯარო მოხელეების მხრიდან. არა, ნუ იქ პრემიებთან და დანამატებთან დაკავშირებით გითხრათ, იქ არის ზეგანაკვეთური საქმიანობასთან დაკავშირებით და იმას საფუძველი აქვს ყველაფერს იმ პრემიასაც დანამატსაც. მაგრამ მე არ ვამბობ, რომ საკუთარი შემოსავლები არ გაიზარდა, ცხოვრება ვითარდება, საკუთარი შემოსავლებიც იზრდება, მაგრამ როგორც მაგალითად სოფელმა განახორციელა და საკუთარი შემოსავლები ისე გაზარდა, რომ საერთოდ აკრიტიკდება ტრანსპორტი, ასე ქალაქში ვითარებაში არ მოხდა. იმიტომ რომ ძირითადი ქარხნებია, ძირითადი ის არის, რა ქვია, კერძო ბიზნესი უფრო ვითარდება ქალაქ გარეთ. ეს იმიტომ რომ მაგათა დიდი ქარხნის გაკეთება ქალაქში ადგილი აღარ არის, ფაქტიურად ვითარდება ქალაქის გარეთ, მაგათ აიღეთ მაგათა გესები, აიღეთ ის რა ქვია ქარხანა რომელიც ცხვირიში მდებარეობს, აიღეთ ქარხანა რომელიც ატმარტინა, რომელიც პამაჩში არის, ბუნებრივი რესურსები, მატერიალური რესურსები რომელიც ქალაქს გარშემო არტყავს, ამითაც რეალურად პოტენციალი არა. არა, პოტენციალი აქვს, მაგრამ იმ მასშტაბებით. ხო, მაშინ რატო ვერ მოხდა ამ პოტენციალის გამოყენება 3 წლის განმავლობაში თქვენი მხრიდან? ნუ, რატო არ მოხდა, გაიზარდა, ჩვენთანაც გაიზარდა, მაგრამ იმ მასშტაბებით არ გაზრდილა, რაც რაიონში მთლიანად თემში გაიზარდა.